1901 წლის 24 თებერვალს ღამის 3 საათისათვის ქართული ჯარის თითქმის ყველა ნაწილი თბილისიდან უკვე გასული იყო. სამხედროებთან ერთად ქალაქიდან საქართველოს მთავრობაც გადიოდა. თავსარდლის ბრძანებით გენერალი გიორგი მაზნიაშვილი თბილისიდან არიერგარდის გასვლას ხელმძღვანელობდა. საერთო სიჩუმე მხოლოდ ერთხელ დაირღვა. როდესაც პაოლო იაშვილის მეთაურობით მაზნიაშვილს ახალგაზრდა პოეტთა ჯგუფი გამოელაპარაკა. ბატონო გენერალ, გისმენთ, რატომ ტოვებს ასე სწრაფად ჯარი ქალაქს? ხო არ აჯობებდა, რომ ჩვენც თქვენთან ერთად წამოსულიყავით? მე არ ვიცი, რა დაიღეს ხელი ქალაქის დაცვაზე და რატომ წავიდა მთავრობა და მთავარსარდალი. მათ ალბათ ჰქონდათ სერიოზული მიზეზი. მე არ მესმის თქვენ რატომ სწოვებთ დედაქალაქს. თქვენ არც მეომრები ხართ და არც პოლიტიკოსები. მოქალაქის მოვალეობა გავალებ დარჩეთ ქალაქში და მიიღოთ ენერგიული ზომები ცხოვრებთა დასახმარებლად. ჩემის აზრით თქვენ დაუყოვნებლივ უნდა წახვიდეთ მოწინააღმდეგესთან. უთხრათ, რომ საქართველოს მთავრობამ უკვე დატოვა ქალაქი. და სთხოვოთ, მიიღონ ზომები, რათა ხალხის ნაძირალა ელემენტებმა არისარგებლო ნარეულობით და ძარცვა გლეჯას არ მიხონ ხელი. ამით თქვენ ჩვენ ქალაქს დიდსარგებლობას გაუწევთ. მშვიდობით, ყმაწვილები. გამთენიისას დაახლოებით 5 საათისათვის ქალაქი ქართული ჯარისგან მთლიანად დაიცალა. ყველაზე ბოლოს თბილისიდან სამხედრო სკოლა გადიოდა. ოთხი მეგობრიდან ნიკოლოზ მათიკაშვილი ერთადერთი იყო, რომელიც უვნებელი გადარჩა. იუნკერები თბილისში იმავე გზით დაბრუნდნენ, რომლითაც 17 თებერვალს ტაბახმელას ფრონტზე წავიდნენ. ისევე როგორც ერთი კვირის წინ, იუნკერთა კოლონას შალო ერისთავის საცოლე ანა ვასილევა დახვდა. ოცდაოთხი თებერვლის ღამეს თბილისის რკინიგზის სადგურიდან ცხეთის მიმართულებით სამთავრობოს სპეცმატარებელი გავიდა, რომელშიც საქართველოს მთავრობის წევრები იმყოფებოდნენ. კოტე, დიახ, ბატონო. ცხეთაში რომ შევალთ გამაღვიძე. მე ცოტა სწავთვლე მანამდე. კი ბატონო, ასე გეუბნები. ნოე ჟორდანია საქართველოსი ყველაზე მრავალრიცხოვანი პარტიის სოციალ-დემოკრატების ხელმძღვანელი იყო. ეს პარტია რუსი მენშევიკების ნაწილს წარმოადგენდა. ქართველი სოციალ-დემოკრატები საქართველოს რუსეთის შემადგენლობაში განიხილავდნენ და ქვეყნის დამოუკიდებლობაზე არც ფიქრობდნენ. 1917 წლის თებერვლის რევოლუციის დროს, როდესაც რუსეთში დროებითი მთავრობა შეიქმნა, საქართველო კვლავ რუსეთის შემადგენლობაში რჩებოდა. შემოდგომისთვის ვითარება შეიცვალა. რუსეთში ხელისუფლება მენშევიკების იდეურმა მტრებმა, ბოლშევიკებმა აიღეს. მოსკოვს ამიერკავკასიისთვის არ ეცალა და იგი თავის ნებაზე აღმოჩნდა მიშვებული. თუმცა ქართველი სოციალ-დემოკრატები დამოუკიდებელ მოქმედებას ვერ ბედავდნენ. ჟორდანიას პარტია სრულიად რუსეთის მთავრობის შექმნას ელოდა.
მდგომარეობის გარკვევამდე, როგორც დროებითი ღონისძიება. 1917 წლის ნოემბერში ამიერკავკასიის კომისარიატი შეიქმნა. 1918 წლის აპრილში კომისარიატი ამიერკავკასიის რესპუბლიკად გადაკეთდა, სადაც საქართველოს გარდა სომხეთი და აზერბაიჯანიც შედიოდნენ. ჟორდანიას მთავრობის მხრიდან საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება მხოლოდ იძულებით ნაბიჯს წარმოადგენდა. 1918 წლის მაისში თურქეთმა საქართველოს შეუტია. თურქულ მაჯარებმა დაიკავეს ართვინის, არდაგანისა და ბათუმის ოლქები. ახალციხე ახალქალაქის მაზრები და ბორჯომს მიუახლოვდნენ. მხოლოდ ამის შემდეგ გერმანიის რჩევით თურქეთის აგრესიის შესაჩერებლად სოციალ-დემოკრატებმა საქართველოს დამოუკიდებელ რესპუბლიკად გამოცხადების გადაწყვეტილება მიიღეს. ათასცხრაასცვრამეტი წლის 25 მაისს ამიერკავკასიის რესპუბლიკა დაშლილად გამოცხადდა. მეორე დღეს, 26 მაისს, თბილისში მეფის ნაცვალის ყოფილ სასახლეში, ნოე ჟორდანიას თავმჯდომარეობით საქართველოს ეროვნული საბჭო მოიწვიეს. 5 საათსა და 10 წუთზე ნოე ჟორდანიამ მთავრობის სასახლის თეთრ დარბაზში დამოუკიდებლობის აქტი წაიკითხა. ბატონებო და ქალბატონებო, დღეს თქვენ აქ მომსწრეხართ ერთი ისტორიულის და მეორესხრივ ტრაგიკული აქტისა. ამ დარბაზში მოკვდა ერთი სახელმწიფო და ეხლა ამავე დარბაზში საფუძველი ეყრება მეორე სახელმწიფოს. ამიერიდან საქართველოს ხალხი სუვერენულ უფლებათა მატარებელია და საქართველოს სრულუფლებოვანი დამოუკიდებელი რესპუბლიკაა. დამოუკიდებელი საქართველოს პოლიტიკური ფორმაა დემოკრატიული რესპუბლიკა. დამოუკიდებლობის გამოცხადების მიუხედავად, ჟორდანიას საზეიმო განწყობა არ ჰქონდა. იგი უფრო რუსეთში დარჩენილ თანაპარტიელებზე ფიქრობდა, ვიდრე საქართველოს ახლად შექმნილ რესპუბლიკაზე. 26 მაისიდან ერთი თვე იყო გასული, როდესაც ჟორდანიამ რუსეთის სოციალ-დემოკრატებს აღსარებისა და პატიების წერილი მისწერა. Представленные самим себе, мы все же не теряли надежды на восстановление сил российской демократии. Мы готовы были на какие угодно жертвы, лишь бы приблизить час восстановления единства России. Мы вынуждены были объявить независимость. Этим шагом мы не стремились разорвать связь с вами, товарищи. Мы лишь оформили то положение, которое сложилось против нашей воли, вопреки нашим усилиям. Но мы будем продолжать нашу прежнюю революционную работу. Мы будем хранить верность нашему интернациональному социалистическому идеалу. Საქართველოს დამოუკიდებლობა ხანმოკლე აღმოჩნდა. 1921 წლის 24 თებერვალს ნოე ჟორდანია რუსების მიერ ალყა შემოტყმულ თბილისს ტოვებდა. მატარებელი მცხეთაში შეჩერდა, მაგრამ ადიუტანტმა ჟორდანია არ გააღვიძა. ბაქანზე წარმოუდგენელი ქაოსი იყო. თბილისიდან გამოსული ჯარისკაცები მცხეთის დატოვებას ცდილობდნენ. აშკარად ჩანდა, რომ ამარეული ჯარით ახალი თავდაცვითი ხაზის შექმნა შეუძლებელი იქნებოდა. ფანჯრიდან იმნაძემ თვალი კვინი დაწეს მოკრა, რომელიც გაქცეული ჯარისკაცების მწყობრში დალაგებას ცდილობდა. თავრობის თავმჯდომარე სად არის? ძინავს. არ აღვიძებთ. ბატონო გენერალო, მოგხსენებათ, პასუხის მგებლობა მაგისრია, როგორც მთავრობის მატარებლის კომენდანტს. თქვენმა სიტყვებმა შტაბში, რომ ჩვენ ჯარს მცხეთაში ვერ გავაჩერებთ, ძალიან დამაფიქრა. აქ მართლაც არავითარი წინასწარი მზადება არ არის, პირიქით, ნიშნებია არევ დარევის.
Таврубис титкис ყველა წევრი ამ მატარებელშია. Ასეთი არეულობის დროს რომ შეიძლება მთავრობა მთელი შემადგენლობით ტრის ხელში ჩავარდეს. Да. Таврубис თავმჯდომარესგან ნაბრძანები მაქვს მატარებელი აღგაჩერა. Тито кизинос. Расмечевц, патону генералу. Როგორ მოიქცე? Მე ჩემი აზრი არ შემიცვლია. ჩემი აზრის გამართლების ნიშნები უკვე არის, თუ ხედავთ. მე რაიმე თანამდებობას რომ მქონდეს მთავრობის თავმჯდომარის ბრძანების შეცვლა მაინც არ შეიძლება. აა, გაჩერება კი მთავრობის მატარებლის დიახაც რომ საშიშროებაში აგდებს. თქვენ როგორც გათყობთ გულდასმით მოგესმენიათ ჩემი აზრი. ერთი ყურადღება штабში კვიდი დაწერ, მარა თუ ჩემი მოსმენა არის კადრა, ზურგიც კი შემაქცია. დრონი მეფობენ. რუსეთის სახელმწიფო ებრიობა თუ უარგისი იყო, მხედრობის ნიჭს და უნარს გასაკანი ჰქონდა მაინც. მე კი ამ მხედრობაში ერთ-ერთ ნიჭიერ მხედრად ითვლებოდი და მაფასებდნენ ინიც. რუსეთ იაპონიის ომის დროს არმიას სარდლობდი. მაშინ როცა კვინიტაძე მოხალისე და ასეულს კამანდრობდა. კამანდირა ხოპეროტი. და ასეთ დროს, ასეთ საბედისწერო ჟამს, როცა თბილის ტოვებთ, მან ჩემი აზრი არც კი მოისმინა. დაზარლობიდან ჩემი გადაყენების მიზეზი შაგალის ხიდთან მომხდარი უეცარი კატასტროფა იყო. მოხუცებულია და მოძრაობის უნარი ვერ გამოიჩინაო. ხედავთავარი მარტო წინკერა უკანაც უნდა იხედებოდეს. აბა ვინ წარმოიდგინა რომ სოსო გედევანიშვილი თავისი მოვალეობის შესრულებაში ეფრეიტორის შეგნებამდეც ვერ ამდოდა. სხვა დროს სხვა ვითარებაში გედევანიშვილი სამხედრო საველე სასამართლოს მიერ 24 საათში უნდა ყოფილიყო დახვრეტილი. ჩემთვის კი პასუხი მოეთხოვათ. მე-11 არმიის შტაბი, რომელიც საქართველოში სამხედრო ოპერაციებს ხელმძღვანელობდა კოჯორთან ახლოს, ფრონტის ხაზიდან 5 კილომეტრში მდებარე სოფელ ვაშლოვანში იყო განლაგებული. 24 თებერვლის ღამეს არმიის სარდალი ანატოლი გეკერი და რევკომის წევრი შალო ელიავა დაზორის მიერ მოპოვებულ ცნობებს სწავლობდნენ. Как докладывает разведка, по всему фронту замечено передвижение противника. Тут одно из двух. Либо грузины готовят ударную группу для контрнаступления, либо меняют старые позиции на новые рубежи. Есть и третий вариант. Получили дополнительные силы с западной Грузии. Ничего. Завтра кольцо вокруг города окончательно сомкнется. И сколько бы меньшевики ни рыпались, все равно им придется капитулировать. Ладно. Скоро рассвет. Трудный день будет. Разрешите доложить, товарищ член Реввоенсовета. Докладывай. На передовой задержали группу с белым флагом. Просят встречи. А, дезертиры? Как раз вовремя. Осмелюсь доложить, что они не военные. Они в штатском. Назвались поэтами из Тифлиса. Просят встречи с товарищем Ильяво. Говорят, что у них срочная информация. Какие к черту поэты? Что ты меришь, Пархоменко? Точно вам говорю, товарищ главнокомандующий. Их предводитель назвал себя Павлом, кажется, точно не запомнил. Говорит, что знаком с товарищем Ильяво. Павло Яшвили. Он самый. Зови его.
Родесац картулма джарма, калаки саболо датова, амханагебис джгубтан эртад, паоло цители армии штабши мосалапарагеблат гаемарта. Маницода рум метертмете армии самхедро, революциор сапчоши, миси нацноби, революционери шалва элиава ихо. Элиава стенда гекертан саобари, ханмогле агмочнда. Паолом коммунистев сацнобаром, калакши картули джаридан Шорданияс хелисуфлеба агарим копебода. Сада варт? Гортан гахла варт, патрономе. Мэр агибзвене. Ткэрэм ибзанет матарэбэлим цхэташи гамэчэрэбинэ. Эс гахсовдада матарэбэлс маинц гуршия муа гопинэ тави. Цхэташи каоси игу. Матарэбэли шиэдзэбудам тэрчай гду хэлши. Амитом стратеги ули мизнэбит. Кадав цхудэ ткэн ибзанэба дамэргуя. Валаром стратеги да политикос хтеба имитома сакртвелором игупема. Эхлави матарэбэли укан цхэташи. Ай ткэн ки, чэми брзанэбис ар шесрулэбисатвис. Пасугис гэбаши гацлэвт. Савэлэ сасамартлэши. Мэсмэс, батонанове. Маграм санам ткэн брзанэба сабасрулэ, фикрэм гадайхэдут матарэбэли. Чуэн джарс, фронты миутовэбия. Фронтидан твитнебурат мохснили батальонеби, чгуб-чгубад, цесригис гареше мидиодны. Тавробис тавжадумарис данахвазе, самхедроевма матаребелтан могроева дайцгес. Гатон гатовец, цхета! Рамишвили ситуэбма исэдат дадзабули витареба, киде упро гаартула. Матарэбэки, чэлэби, арпаус, цэн амдогобас, вэргавцэц. Если не можешь, я не могу сказать, что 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 я не могу сказать. Чарис Кацтабрбо, Тандатан Сул Упро Саши Шихтебода. Атас хра соцда етицлис оцда худ тебервалс, дгиз тормет саатса да тхутмет цутце, коджрис гзидан тбилиши цителма армиям дайцго шемосло. Калакши, пирвелат Великановис меоце дивизиис натилеби шевитнен. Хвелазетин цхензи амхедребули Шалва Элиева модиода. Сакартвелос ревкомис тители дроша, Картвел коммунист Михаил Бебуришвиц Мокконда. Имаве дгэс Навтлухис мхридан цители армиис меоре нацили шемовида, ромелсац Мамия Орахелашвили моуцхода. Московидан Филиппе Махарадзис чамосвламде Орахелашвили дроебит сакартвелос ревкомис тавждомаред инишнебода. Оцда худ февралс Тбилиши ревкомма пирвели брзанеба гамоаквехна. Калакис комендантад меоце дивизиис метаори Великанови инишнебода. Сагамо саати-саатидан Тбилиши гамоцхадда комендантис саати. Гмири цител армиелебис укдав сакопад Великанома брзанеба гамоаквехна.
რომელიც ქალაქის კუჩებში ყველაზე თვალსაჩინო ადგილას უნდა გამოკრულიყო. ბრძანება თბილისის მიმართულების ჯარებისადმი. თბილისი, 1921 წლის 25 თებერვალი. ამ რიცხვს შემდამირწმუნებულმა ჯარმა 12 საათზე და 15 წუთზე დაიკავა ქალაქი თბილისი. წითელი არმიელების, კომანდირებისა და კომისრების გმირული მოქმედება მძიმე უთანასწორო ბრძოლაში გამარჯვებით დაგვირგვინდა. ქალაქი თბილისი, ბურჟუაზიის უკანასკნელი სიმაგრე, დაეცა და საქართველო გამოცხადებულია საბჭოთა რესპუბლიკად. საუკუნო ხსენება დახოცილ მეომრებს და დიდება ცოცხალ მეომრებს, რომლებმაც გმირული შეტევით თებერვლის 24-ს მძიმე და უთანასწორო ბრძოლაში სძლიეს მტრის წინააღმდეგობა და აიღეს ქალაქი თბილისი. თბილისის მიმართულების ჯარების ჯგუფის უფროსი ველიგანოვი. ქალაქში პატრულირება და წესრიგის დამყარება ბაქოს წითელ კურსანტთა პოლკს დაეკისრა, რომელიც იუნკერთა ყოფილ სასწავლებელში განლაგდა. რევკომის დავალებით ველიკანოს ქალაქში მარადიორების წინააღმდეგ უმკაცრესი სომები უნდა მიეღო. თბილისში ძარცვა ბოლშევიკების შემოსვლისთანავე დაიწყო. დამშევულმა ჯარმა დაარბია სასურსათო მაღაზიები, შეესიან სამხედრო საწყობებს. წითელარმიელები ყველაფერს იტაცებდნენ. კერძო ბინებიდან გაჰქონდათ ავეჯი და ძვირფასეულობა. ნაძარცვის ნაწილი თბილისის სადგურზე გაიტანეს. ვაგონებში ჩააწყვეს, დაბეჭდეს და ზედ დააწერეს. თბილისის პროლეტარიატისგან რუსეთის პროლეტარიატს, დამის ბელადს, ლენინს საჩუქრად. ...1921 წლის 25 თებერვალს სერგო ორჯონიკიძემ ბაქოდან მოსკოვში საგანგებო დეპეშა გააგზავნა. თბილისზე საბჭოთა ხელისუფლების დროშა ფრიალებს. გაუმარჯოს საბჭოთა საქართველოს. პირველ მსოფლიო ომში მეფის რუსეთის არმიაში 150,000 ქართველი იბრძოდა. რამდენიმე წლის შემდეგ, დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში, თბილისის დაცვაში მონაწილეობა სულ 9,000 ქართველმა ჯარისკაცმა მიიღო. შვიდმეტ დღიანი უკან დახევის შემდეგ 1921 წლის 12 მარტს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავარსარდალმა გიორგი კვინიტაძემ ქართული ჯარის ნარჩენებთან ერთად ბათუმს მიაღწია. ქალაქს თურქული სამხედრო პატრული აკონტროლებდა. ბათუმის მისადგომებიც თურქეთის რეგულარული არმიის ნაწილებს ეკავათ. ვითარების გარკვევას კვინიტაძე ნოე ჟორდანიასთან შეეცადა, რომელიც ბათუმში უკვე რამდენიმე დღე იმყოფებოდა.
Батоно Ной, разнишнос туркеби сейрноба ак. Исини чвени мегобреби ари. Ძალიან ხოთ მაწინააღმდეგე არავითარი ზომები არ მიიღეთ. Ხომ ერთმა დაგვიფაროს და რაიმე ინციდენტი რომ მოხდეს, ჩვენ შორის მშვიდობიანი ურთიერთობა დამთავრებულია. ჩემი ინფორმაციით, ოსმალებმა მთლიანად დაიკავეს ტაო-კლარჯეთი. კიაზიმის ჯარი ართვინ არ დაგანში დგას. ეს რანაირი მეგობრობა გამოდის. დამშვიდით, გენერალო. Როგორც ანგორის მთავრობა გვარწმუნებს, მათ ჩვენთან არანაირი ტერიტორიული პრეტენზიები არ ექნებათ. პირიქით, თურქები ბოლშევიკების წინააღმდეგ ბრძოლას მიგდებიან. იმიტომ დათარეშობენ თურქი ასკერები ბათუმში. სხვა გამოსავალი არ ქონდათ. ბათუმს შლობას წითელი კავალერია უახლოვდება. უკვე 50 ვერსში არიან. კაზიმბეიმ ჯარების შემოყვანა და დაცვა შემოგვთავაზა. Чё это стоп-то? Туркули Джаребис первый ешелони. Батумши атас цхрас от стаертицлис тертмет марц шемовида. Туркта газрдили амбиция бирусетис интересепши агарчи депода. Батуми ბოლშევიკურ რუსეთს ბაქოს ნავთობის ტრანზიტისთვის ესაჭიროებოდა. ამის შესახებ სტალინმა ჯერ კიდევ 28 თებერვალს ლენინს შესაბამისი წერილი გაუგზავნა. თურქებისთვის ართვინის დათმობა შეიძლება, მაგრამ მათთვის სხვა ტერიტორიების გადაცემა დაუშვებელია. ბათუმის დატოვება ჩვენთვის სასიცოცხლო მნიშვნელობას იძენს. იქ განლაგებული უამრავი ნავთობის რეზერვუარები აუცილებელ პირობას წარმოადგენენ ბაქოს ნავთობის დაგროვებისა და მის შემდგომ ვაჭრობის საქმეში. საქართველოს მთავრობა ორ ცეცხლს შორის აღმოჩნდა. ასეთ ვითარებაში ჟორდანიამ არჩევანი რუსეთის სასარგებლოდ გააკეთა და აჭარა საქართველოს შემადგენლობაში დატოვა. თექვსმეტ მარტს სამტრედიაში საქართველოს დემოკრატიულ მთავრობასა და საბჭოთა რუსეთს შორის ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე მოლაპარაკება გაიმართა. მოლაპარაკების შედეგად საქართველოს დემოკრატიული მთავრობა ხსნიდა ფრონტ საბჭოთა ჯარების წინააღმდეგ და რევკომს ბათუმში შესვლის საშუალებას აძლევდა. წლის 17 მარტს ბათუმში საქართველოს დამფუძნებელი კრების უკანასკნელ სხდომაზე გადაწყდა, რომ მთავრობა ქვეყანას ტოვებს და პოლიტიკურ ემიგრაციაში მიემგზავრება. დამფუძნებელი კრების დადგენილებით ემიგრაციაში წამსვლელთა რაოდენობაც განისაზღვრა. მთავრობის წევრების გარდა 10 პოლიტიკური მოღვაწე, გვარდიის 15 წარმომადგენელი, მთავარსარდლის შტაბი და არმიის 50 ოფიცერი. ევაკუაციის საკითხების გასარკვევად კვინიტაზემ ჟორდანიასთან ადიუტანტი გააგზავნა. ბატონო გენერალო, სამთავრობო ვაგონი ცარიელი. როგორ თუ ცარიელია? ვერავინ ნახე? არც ვაგონებში, არც მისი ახლოვეს კაციშვილი არ ჯაჯანებს. ისე წავიდნენ, რომ ჩვენ დავავიწყდით. გვერდზე მყოფი მთავარსარდალი არც კი გახსენებიათ. ქალაქში ბრძოლა იწყება. თურქებმა ტელეგრაფი აიღეს. მთავრობა ბათუმში აღარ არსებობს. დავქნათ, როგორ მოივიქცეთ ბატონო გენერალო. ნავსადგურისკენ მივდივართ. ყველა გააფრთხილე. Thank you.
17 მარტს თურქეთის ჯარებმა ქალაქის დაკავება დაიწყეს. ბათუმში სროლა ისმოდა. თურქებს წინააღმდეგობას ქართული საარმიო ნაწილები უწევდნენ. იუნკრებო. საქართველოს სტოვებთ. ჩასხედით ნავით. ოთხმოცდა სამი იუნკერი ბათუმის ნავსადგურში იდგა და ბრძანებას ელოდებოდა. მათ გამოუცხადეს, რომ ვისაც სურვილი ჰქონდა, შეეძლო მთავრობას ემიგრაციაში გაჰყოლოდა. უმრავლესობამ საქართველოს დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. მათ შორის იყო ნიკოლოზ მათიკაშვილიც. ემიგრაციაში მიმავალი ქართველი სამხედროები ორგემზე, მარიასა და ვესტაზე გადაანაწილეს. იუნკერები მარიაზე მოხვდნენ, რომელიც სტამბულში მიდიოდა. იქვე მთავრობის წევრებისთვის განკუთვნილი იტალიური ხომალდი კირალი იდგა. ამის 3 საათზე ნაპირი დატოვა გიორგი კვინიტაძემაც. რა ამბავია ქალაქში, გენერალო? ამჟამად ბათუმში ბრძოლები მიმდინარეობს. არ ვიცი ვის შორის მიდის ომი. ქალაქი 2-3 საათის წინ დავტოვე. მაშინ ჯერ სროლა არ იყო დაწყებული. ესე იგი პოსტი მიატოვეს და გაიქეცით? აი მაგ სიტყვების გამო მე თქვენ არ უნდა გცემოთ. ამ დუელში გამოგიწვიოთ. კაცი, რომელმაც საკუთარი პოსტი დატოვა და ჯარის დემობილიზაცია გამოაცხადა მემასწავლის ჭკუას. თქვენ ჩემზე 2-3 საათით ადრე დატოვეთ ბათუმი, ისე რომ მე არც კი გაგხსენები ვართ. და დამალვის მიზნით იტალიელთა დროშებს ამოეფარეთ. მე არ გამოგცეულ ვარ. ბოლო წუთამდე იქ ვიყავი, სანამ მთავრობამ და მთავრობის თავმჯდომარემ საქართველოს ტერიტორია არ დატოვა. გადაიცით თუ არა ჯარებს ბრძანება დემობილიზაციის შესახებ? ბრძოლის დროს ასეთი ბრძანების გადაცემა არ შეიძლება. ეს საზიანოა ჯარისთვის. გადაიცით ეს ბრძანება რაც შეიძლება სწრაფად. ბრძოლის დროს დემობილიზაციის გამოცხადება არ შეიძლება. თუ თქვენ გონიათ, იმიტომ არ ვასრულებ ამ ბრძანებას, რომ უკან დაბრუნების მეშინია, არ ხეინად ბრძანებოდეთ. მე პირადად გადავცემ ჯარს დემობილიზაციის ბრძანებას. ბატონო გენერალო, ვითარება გაურკვეველია. გარშემო ყველგან ბრძოლაა. ჩვენ შტაბში რომ დაუბრუნდით, მაზნიაშვილი წითელი ლენტით დაგხვდა. ეტყობა ბოლშევიკების მხარეს გადავიდა. მთელ ქალაქში წითლები დადიან. თურქები უკან იხევენ. ქალაქს ბოლშევიკები ეპატრონებიან. გემებს უბრუნდებით. თ18
18 მარტს საღამო 7 საათზე ბათუმის ნავსადგურში მყოფმა გემებმა გეზი სტამბულისკენ აიღეს. საქართველოს დემოკრატიული მთავრობა ქვეყანას ტოვებდა. სამშობლოს სამუდამოდ ეთხოვებოდა ნიკოლოზ მათიკაშვილი. ზღვაში გასვლისთანავე გემის ეკიპაჟმა ქართველ სამხედროებს იარაღის ჩაბარება მოსთხოვა. იუნკერებმა ამაზე უარი განაცხადეს. საღამოს ბინდპუნქტში ჯერ კიდევ ჩანდა ბათუმი, სადაც სროლის ხმა სულ უფრო ძლიერდებოდა. ქართული ჯარი ბოლო ბრძოლას მართავდა. 19 მარტს ბათუმში მე-11 არმიის 192 პოლკის პირველი შენაერთი შემოვიდა. საღამოს კი ქალაქში უკვე ჟლობა ცხენოსანთა ბრიგადა გამოჩნდა. 21 მარტს თურქები საბოლოოდ დამარცხდნენ და უკან დაიხიეს. საქართველოს დამოუკიდებლობა სულ 1500 დღე გაგრძელდა. Здравствуйте, товарищи красноармейцы! 1921 წლის 23 მარტს რევკომის თავმჯდომარემ ფილიპე მახარაძემ საქართველოს გასაბჭოებაში შეტანილი წვლილისთვის მე-11 არმიის სარდალი ანატოლი გეკერი ვერცხლის ხმლით დააჯილდოვა. ფილიპე მახარაძე სერგო ორჯონიკიძესთან ერთად საბჭოთა საქართველოში 6 მარტს ბაქოდან შემოვიდა. Прошу принять эту саблю за заслуги перед революционным комитетом Грузии, как символ вашей доблести и отваги. Служу делу революции. Джилдос Гареши Арт Серго Дарченила. Большевикების წინაშე ორჯონიკიძის დამსახურება გეკერზე ადრე დააფასეს. წითელი არმიის მიერ თბილისის აღებიდან 2 დღის შემდეგ, 27 თებერვალს, სერგო ორჯონიკიძეს სრულიად რუსეთის ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის დადგენილებით წითელი დროშის ორდენი გადასცეს. ორდენს შემდეგი წარწერა ჰქონდა: თბილისის აღებისათვის. ...1921 წელს რუსეთის აგრესიისა და გასაბჭოების შედეგად საქართველოს საერთო ჯამში 21000 კვადრატული კილომეტრი დაკარგა. მათ შორის ართვინის ოლქი 3329 კვადრატული კილომეტრი, არტაანის ოლქი 5137 კვადრატული კილომეტრი, ოლთისის ოლქი 3051 კვადრატული კილომეტრი, ბორჩალოს მაზრის ნაწილი 3812 კვადრატული კილომეტრი, ზაქათალის ოლქი 3564 კვადრატული კილომეტრი. ამ ტერიტორიაზე 900,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე ცხოვრობდა. ღრმად პატივცემულო ამხანაგო ვლადიმერ ილიჩ, გიგზავნით მხურვალე სალამს შორეული საქართველოდან და დიდ ბოდიშს ვიხდი, რომ ვერ შევასრულეთ ჩემი დაპირება და აქამდე ვერ მოგწერეთ ვერც ერთი სიტყვა აქაურ საქმეებზე. მე ვიცი, რომ თქვენ გაინტერესებთ მხოლოდ ფაქტები და საქმეები,
შემიძლია გითხრათ რამდენიმე სიტყვა ჩვენი მდგომარეობის დასახასიათებლად. ინტელიგენცია საკმაო თანაგრძნობით გვეკიდება ჩვენ და თითქმის არც ერთ სფეროში საბოტაჟს ადგილი არ აქვს. ახლა ჩვენს წინაშე დიდი სიძნელეებით განან ეკონომიკური პოლიტიკისა და სასურსათო საკითხის დარგში. ვსვამ აქ წერტილს და იმედი მაქვს, რომ ზაფხულში გნახავთ თქვენ ნადეჟდა კონსტანტინეს ასულთან ერთად ჩვენთან თბილისში და ჩვენ გაჩვენებთ განსაცვიფრებელ ადგილებს საქართველოში. ფილიპე მახარაძე, 1921 წლის 23 მარტი.